სანამ სანამ ბათუმი ჯაზ ფესტივალის მელოდინში ივსება, ქალაქში შავებში გამოწყობილი გრძელთმიანი თვალებ შეღებილი და რკინებას ნული ადამიანები მომრავლდნენ. 17 და 18 ივლისს ზღვისპირა ქალაქი როკ ფესტივალს მასპინძლობდა. ვერ გეტყვით ორგანიზატორებს განგება გაეხუმრათ თუ საბაჟოს თანამშრომლები, მაგრამ სამწუხაროდ ფესტივალისთვის განკუთვნილი მთელი აპარატურა, რომელიც უცხოეთიდან მოჰქონდათ, საზღვრიდან გააბრუნეს. Фестивалис локацијац болот утепши шејцвала да Европис моеданзе гад моинацла. А се ром им шем струмлеблебис нацла дромлебис твисац дили дан унда могос мина сагамо самма хедлайнерма да укра. Мохта из ром технику ремизезис гамо чуен изулебули ми признавит шем цвала да адгили. Чуен ми додам ангисас стадионзе фестивали чатарема да. Ламази адгили калаки сенчи. Танамедрове ბათუმში მეტალ ფესტივალი ევროპის მოედანზე სამწუხაროდ დაგვიანებით დაიწყო კონცერტი, მაგრამ ეს პირველი ივენტია, პირველი ფესტივალი ამ მასშტაბის და მე მგონი მომავალში უკეთესი იქნება. Ალბათ როკ ფესტივალზე მოსულებისთვის ადგილმდებარეობას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ ქონია. ძიმე მუსიკისა და შემსრულებლების მიმართ ფანატიკური სიყვარულის გამოხატვა ნებისმიერ ადგილას არ შესაძლებელი. როკის მოყვარულებმაც ევროპის მოედანზე გადმოინაცვლეს. პირველი მსმენელების წინაშე შვედური ჯგუფი საბადონი წარსდგა. საკმაოდ აქტიური ვოკალისტის სცენიდან გაგიჟებულ ფანებს ხან თავის სასქესო ორგანოზე ელაპარაკებოდა და ხან კიდევ ლუდის ქილებს ესროდა. Ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ მსმენელმა ის განიცადოს, რასაც ჩვენგან ვიცდით სცენაზე დგომისას. ქართველები ძალიან მაგრები არიან, დღევანდელი დღით ძალიან ვისიამოვნენ. This is Rickard. I'm Oscar. And you are Kim from Sabaton. And you are watching Music Box. საცნახევრიანი გამოსვლის განმავლობაში არც ერთი თაყვანის მცემელი არ გაჩერებულა. მას მერე რაც ჯგუფმა სცენა დატოვა, ვოკალისტი აგზნებულ ფანებთან თავისი ფეხით მივიდა და უკლებლივ ყველა მსურველს ავტოგრაფები დაურიგა. ერთმა გოგონამ შემსრულებელს ხელი შუბლზეც კი მოაწერინა და სახსოვრად ნახევრად ცარიელი ლუდის ქილაც მიიღო. ამასობაში სცენა მეორე შვედურმა ჯგუფმა Dark Tranquility-მ დაიკავა. არც მათ გამოსვლას ჩაუვლია უემოციოდ. სულ რომ არაფერი ვოკალისტის შესრულების მანერა იმდენად აგრესიული იყო, რომ ყველაზე მშვიდ ადამიანსაც კი გამოიყვანდა წყობილებიდან. თუმცა კულისებში ჩვენი კამერის წინ სოლისტმა საკმაოდ მშვიდად ისაუბრა. ბათუმი ძალიან ლამაზი ქალაქია, თუმცა სამწუხაროდ დღეს ვგვიწევს უკან დაბრუნება. შესაბამისად ჩვენი საკონცერტო რეპერტუარიც შეკვეცილია, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ აუცილებლად დაუბრუნდებით აქ. Hey, this is Michael from Dark Tranquility. This is especially for Music Box. ფესტივალი თურქულმა ჯგუფმა Moribund Oblivion-მა დახურა. სხვებისგან განსხვავებით ჯგუფის წევრები სცენაზე წითლებში გამოწყობილები ავიდნენ, თუმცა ჩვენს გარდა ეს ალბათ არც არავის შეუმჩნევია. შებინდებასთან ერთად დაცვას სამუშაო მოემატა. ალკოჰოლური სასმელით გაჟღენთილი როკერები ყველა ღონეს ხმარობდნენ იმისთვის, რომ ჯებირებს აქეთ შემოეღწიათ და შემსრულებლებთან ფოტოები გადაეღოთ. სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა მაშინ გაიმართა, როდესაც სცენიდან როკ ფესტივალის მაისურების სროლა დაიწყეს. წარმოიდგინეთ, რა მოხდებოდა, როდესაც ერთი მაისურის დაჭერას ათობით არაადეკვატური თინეიჯერი ცდილობდა.
უფრო მეტ ხალხს ველოდით, თუმცა აქ მოსულებს მადლობა გვინდა გადავუხადოთ, მაგრამ ძალიან დიდი ენერგია მოდის. მიუხედავად იმისა, რომ ფესტივალი სულ სხვა ადგილას იყო დაგეგმილი, მაინც გმაყოფილები ვართ მშვენიერი ატმოსფეროა. Rock ფესტივალი ამით დასრულდა. ხმასთან დაკავშირებული პრობლემების გამო კონცერტი შეკვეცილი და ორი დღის ნაცვლად ერთდღიანი იყო.